ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი გიორგი ქადაგიძეა ჩვენი სტუმარი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. თქვენი ძალიან კვალიფიციური შეფასება მინდა მოვისმინო იმასთან დაკავშირებით, რასაც თქვენ დღესაც უსმინეთ დიდი ალბათობით, ანტიკრიზისული გეგმა ბიზნესის დახმარების ნაწილში. რა აკლია ამ გეგმას, არის თუ არა სრულყოფილი, რეალურად შეცვლის თუ არა სურათს, რაც საკმაოდ ძიმე იქნება იმ გათვლებით, რაც დღეს გვაქვს. გისმენთ? მოგესალმებით, ხო, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში კიდევ ერთხელ არ დავიღლები და მათგან მეტერითვის სარგებლებს შემთხვევით და მადლობას ვუთ იმ ადამიანებს, ვინც ვედაღამე მუშაობს, მე ზოვიდან დაწყებული ექიმით ამთავრებული იმისთვის, რომ აი ამ რთულ პერიოდში ჩვენ გამოვიდეთ გამარჯვებული და ჯერჯერობით პანდემიის ნაწილს თუ შევხედავთ, სიკვდილიანობის მაჩვენებლით საქართველოს მიუხედავად 7 გარდაცვლილისა ჯამურად საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია, თუ ეს შეიძლება ითქვას. რა შეიძლება გეგმას აქ რა მარტივად შეიძლება დავყოთ? იქნება ორი ტიპის ქვეყნები არსებობენ. ერთი ტიპის ქვეყნები, ვინც ჩამსკრივდება გრძელ რიგში დახმარების მიღების მსურველის, იქნება სავალუტო ფონდი თუ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, წამოიღებს ამ ფულს, ანუ ქვეყანა ვალუტა აიღებს ამ ფულს და დაარიგებს მერე ამ თანხებს სხვადასხვა პოლიტიკური ინტერესების მიხედვით, სხვადასხვა მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფებზე. ოღონ ეს არ არის ეკონომიკური გეგმა, ეს არის სოციალური დახმარების გეგმა, რომელიც ალკე განჯი საკითხი უნდა იყოს და იქნება მცირე რიცხვი ქვეყნებისა, ვინც რეალურად არა აი ამ გრძელ რიგში დადგება, არამედ დაისახავს ძალიან კაფეო ამოცანას და პოზიციონირდება როგორც ქვეყანა, რომელიც უმკლავდება პანდემიის ეკონომიკურ ნაწილს, რომელიც მათ რაც შეიძლება სწრაფად აღადგინა და აღადგენს ეკონომიკის ძირითად მიმართულებებს და გამარჯვებული გამოვა აი ამ ყველაფრიდან სამწუხაროდ. და ჩვენი არჩევანია რომელ ხარეს ვიქნებით. რა თქმა უნდა, რომელ ხარეს ვართ დღევანდელი მონაცემებით, გიორგი, იმის მიხედვით, რაც მოვისმინეთ. პრინციპში ჩვენ მეტ საჯარო ინფორმაციას ვითხოვთ ხოლმე მთელი ამ ორი თვის განმავლობაში. დღეს იქ ვართ, სადაც ვართ, აი ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით სად ვართ? დიახ, კრედიტი აუცილებლად უნდა გავცეთ ეროვნულ ბანკზე და მთავრობაზე სავალუტო ფონდისთან პროგრამის ოპერატიულობის ნაწილში, რომელმაც უზრუნველყო მეტნაკლებად ფინანსური სტაბილურობის შეგრძნება და მოხსნა რაღაც კითხვის ნიშნები ამ ნაწილზე, იქნება ეს ლარის გასვლითი კურსი თუ ზოგადად ფინანსური სტაბილურობა, მაგრამ რა თქმა უნდა დარგების მიხედვით არის უამრავი კითხვები, რომელზეც პასუხები არ არის. როცა ჩვენსაუბრობთ ეკონომიკაზე, უნდა არსებობდეს ძალიან კაფეო პოზიცია, რამდენი სამუშაო ადგილი კარგება, ან როდის მოხდება ამ სამუშაო ადგილების აღდგენა, როგორ დავაბრუნებთ ჩვენ ტურისტებს ქვეყანაში, მთელი რიგი ქვეყნები უკვე აცხადებენ ზოგი მწვანე ქვეყნის მწვანე ზონებზე, დერეფნებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამშენებლო სექტორი, რომელიც მნიშვნელოვნად დაზარალდება და უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ ოპერაციებს რამოუა, მოხმარება, რომელიც მნიშვნელოვნად შემცირდება და შესაბამისად ეს საცალო ვაჭრობას დაარტყავს და უკვე ეს სახეზე არის მალფუჭებადი პროდუქტები, ვისაც აქ გასაგებია, რომ ძალიან რთული არის და ზოგადად თავრობები წინასაარჩევნო პოპულიზმში გადაეშვებიან და ბევრი მთავრობა აკეთებს ამას, რომ პანდემიას იყენებს პოლიტიკური მიზნებისთვის. ამაში ჩვენი მთავრობა გამონაკლისი არ იქნება, მაგრამ არის კითხვები, რომელზეც აუცილებელია პასუხების გაცემა. გასაგებია, რომ არაპოპულარული არის და ყველა სჭირდება დახმარება და განსაკუთრებით ისეთ ღარიბ ქვეყანაში, როგორც საქართველო არის, პენსიონერსაც სჭირდება დახმარება, სოციალურად დაუცველსაც, ცხადია, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ კრიზისი შეხო ყველას, მაგრამ ყველაზე მეტად კრიზისი შეხო სოციალურად აქტიურ ფენას, ეკონომიკურად აქტიურ ფენას, იმ ადამიანებს, ვისაც ვინც მთლიანად აკარგა თავის შემოსავალი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებს ჩვენ კონკრეტულად დარგების მიხედვით უთხრათ რა მოელით მათ, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს და როგორ მოხდება ამის აღდგენა. თუ ამის კაფეო სურათი არ არის მათ შორის ინვესტიციების ნაწილში, მათ შორის საგადასახადო შემოსავლების ნაწილში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ცხადია, ცხადია ამას ეკონომიკურ გეგმას ჩვენ ნამდვილად ვერ დავარ. აი, ჩვენ შეგვიძლია მეზობელი ქვეყნების, გიორგი, ასევე ბალტიის ქვეყნების მაგალითები მოვიყვანოთ. მათი დახმარების პაკეტები, გეგმები ცნობილია, ეკონომიკური კვლევის ცენტრმა დააჯამა ისინი ერთგვარად. სხვა შორის მნიშვნელოვანია, რომ ესტონეთის პარლამენტმა უკვე დაამტკიცა ასეთი გეგმა, ლატვიის პარლამენტმა უკვე დაამტკიცა ასეთი გეგმა. ანუ როცა პარლამენტი ამტკიცებს გავს გეგმებს, საჯაროობა, დეტალები, დებატები მეტია ამ
თემაზე სიცხადე მეტია. აი თქვენ ყველა მათგანს გაეცნობოდით, რა სხვაობა ამ გეგმებს შორის განსაკუთრებით ბალტიის ქვეყნების მაგალითი იყო ჩემთვის პირადად საინტერესო აქ. თქვენ რა პარალელებს გაუსვამდით ხას? პირველი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ პოლიტიკური პროცესი აუცილებლად უნდა დაბრუნდეს სამკუთხედში, უნდა დაბრუნდეს პარლამენტში და პარლამენტში უნდა მოხდეს განხილვა თითოეული იმ პარამეტრის, რომელიც არის შემოთავაზებული. შეუძლებელია PowerPoint-ის პრეზენტაციების ფორმატში რაღაც სერიოზული მსჯელობა. თუ ეს პროცესი რაც შეიძლება სწრაფად პარლამენტში არ დაბრუნდება, ეს ნიშნავს, რომ ადამიანებს არ ექნებათ ინფორმაცია ამა თუ იმ პროგრამის შესახებ და გაიზრდება მთავარი საფრთხე, რომელიც ასე დროს იზრდება. მთავარი საფრთხე კი მდგომარეობს იმაში, რომ ის დახმარების ნაწილიც კი, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, გადანაწილდება ეგრეთ წოდებული ელიტური ბიზნესის წარმომადგენლებზე, იმ ბიზნეს ჯგუფებზე, რომლებიც ან სახელმწიფო შესყიდვების და ტენდერებში ღებულობენ მონაწილეობას, ან დაახლოებული არიან ზოგადად მართველ ელიტებთან. ანუ ეს კითხვა თქვენს გაქვთ, ანუ ეს არის მთავარი საფრთხე თქვენი აზრით, ვინ როგორ შეარჩევს ბენეფიციარს, სადაც წავა ეს ფული? თქვენს გაქვთ ეს ეჭვი, რომ შეიძლება არაკეთილ სინდისიერად დაიხარჯოს? თუ არ იქნება გამჭვირვალობა და გამჭვირვალობა არის, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ფიქრობ, რომ ასე დიდი კრედიტი გეკუთვნით ჟურნალისტებსაც, რომელსაც არ ვახსენებთ ხოლმე ამ პირობებში, რომელიც ასე 24 საათის რეჟიმში მუშაობთ. მადლობა თქვენ და დღეს რეალურად მხოლოდ და მხოლოდ მედია და საქართველოს ჟურნალისტები არიან ერთადერთი აქტორები, ვინც კიდევ რაღაცა ფორმით უზრუნველყოფს გამჭვირვალობას. სხვა გამჭვირვალობის მექანიზმი არ არსებობს, იმიტომ რომ არ არსებობს არანაირი დებატი. კი, მაგრამ ასევე სხვა ინსტიტუტებიც უნდა ასრულებდნენ ამას, ალბათ დამეთახმებით, უნდა არსებობდეს დებატები პარლამენტი ამისთვის არის, ამისთვის არსებობს პოლიტიკური პარტიები, ამისთვის არის წინასაარჩევნო პროცესი და საქართველოს უზარ წინასაარჩევნო პროცესში არის, ამიტომ რა თქმა უნდა, რაც უფრო ნაკლებული გამჭვირვალობა იქნება, მით მეტი არის რისკები როგორც პირდაპირ კორუფციის, ასევე დაკავშირებული წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, რაღაც ელიტების და ამაზე ძალიან ბევრი წერება, რომ საქართველოს ნაერ ქვეყანაში განსაკუთრებით, სადაც ინსტიტუტები სუსტი არის, პანდემიით ისარგებლებენ ისევ და ისევ ბიზნეს ელიტები და საშუალო და მცირე ბიზნესი, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს ადამიანები, ვისაც ჩვენ ყოველდღე ვხვდებით, ვინც ყოველდღურად შრომობს იმისთვის, რომ შექმნას ამ ქვეყანაში დოვლათი, ისინი ამ დახმარებას ვერ იგრძნობენ და მათზე ამ დახმარების ეფექტი გავრცელდება ძალიან გვიან. ან იგრძნობენ პოლიტიკური ლოიალობის სანაცვლოდ, ამის ეჭვიც არსებობს მაღალი, როგორც ხედავ. კი, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ყველამ ვიცით ეს როგორ სწავდება, თუ არ არსებობს კაფიო ხედვა, თუ არ არსებობს კაფიო გეგმა და მე მინდა ხაზი გაუსვა გარემოებას, რომ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოს ნაერ ქვეყანას, როგორც და საქართველოს ნაერი ეკონომიკის სტრუქტურის კონი ქვეყანას შეუძლია გამორჩეული სარგებელი მიიღოს იმ პროცესებიდან, რაც დღეს დაიწყო და დაიძრა მსოფლიოში. მე გულწრფელად მჯერა, რომ სწორი პოლიტიკის გატარების პირობებში სწორი დღის წესრიგის, მუხჩაუხრელი შრომის და არა რაღაც პოლიტიკური სპეკულაციის და უფრო აი ამ სოციალურ პოლიტიკაში გადასვლის ნაცვლად, თუ ჩვენ ქვეყანა ამას გაატარებს, ჩვენ გამოვალთ აი ამ ყველაფრიდან გამარჯვებულები, იმიტომ რომ დღეს როგორც არასდროს, იგივე სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში, იგივე ასოცირების ფარგლებში, იგივე საერთაშორისო დღის წესრიგში, საქართველოს ნაერი ქვეყანა თავისი ტერიტორიიდან გამომდინარე, თავისი მოცემულობიდან გამომდინარე, თავისი სამეზობლოდან გამომდინარე, შეიძლება პოზიციონირდეს მთელი მსოფლიოსთვის როგორც განსაკუთრებული ქვეყანა, რომელიც აჩვენებს და ხდება მსოფლიოს მედიის ყურადღების ცენტრი, როგორც რეფორმატორი, როგორც ქვეყანა, რომელმაც იცის, რას აკეთებს. სამწუხაროდ, ესეთი ქვეყნებს დღეს ჩვენ ეკონომიკის ნაწილში ვერ მივეკუთვნებით. დღეს ესეთი ქვეყნების სათავეში მოექცა მაგალითად იგივე ახალი ზელანდია, იგივე ესტონეთი, რომელსაც თქვენ ახსენებთ და მრავალი პატარა ქვეყნები მომყავს ესეთ მაგალითებად, იგივე ისრაელი. ჩვენ სამწუხაროდ ამ ნაწილში ძალიან მოვიკოჭლებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი ჩვენ ხელიდან არ გავშოთ. ესეთი შესაძლებლობა, ესეთი ფანჯარა ალბათ 10 წლეულებში ერთხელ ხდება და ნაცვლად იმისა ჩვენ იმაზე ვმსჯელობდეთ, სოციალურ ვალს რომ ავიღებთ, ამ ვალს როგორ გავანაწილებთ? კი, კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია ერთჯერადი დახმარება, სოციალური დახმარებაც ამ ადამიანების ოფაც, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ
გვესმოდეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ვისაუბროთ სამუშაო ადგილების შექმნაზე სექტორების მიხედვით კონკრეტულად და მკაფიოდ თვეების მიხედვით გაწეულ სამუშაო ადგილების შექმნაზე ინვესტიციების შემოდინებაზე და რას ვაკეთებთ ამისთვის ჩვენ ვიდრე მთავარი აქცენტი გადავიტანოთ სოციალური დახმარების პაკეტზე რომელზეც ფაქტობრივად მსჯელობა ძალიან რთულია, იმიტომ რომ გასაგებია კიდევ ერთხელ ამბობ, რომ დახმარება ყველას სჭირდება ჩვენანაირად. გასაგებია, გიორგი, მე ვიდრე მე ჩაგეკითხებით, მეც აი რა სექტორებზე ფიქრობთ თქვენ მაგალითად, რომელი უნდა ავამუშაოთ. დღეს როცა მინისტრიც ამბობდა და ყველა იმეორებს ამას, რომ სამწუხაროდ ეკონომიკური ზრდა ამ ქვეყანაში -4% იქნება, გამახსენდა კახაბენდუკიძის ცნობილი, ასე ვთქვათ, შეფასება 2010 წელს ჯერ კიდევ ამბობდა ის ასეთ რამეს. თუ აი ჩიეთ როგორი ზრდა გინდა თო მე გავახსენებ ახლა მაყურებელს იცოდეთ წელიწადში 12% 2040 წელს ვიქნებით სოფლიოს წამყვანი ქვეყანა დღეს ასეთი მდიდარი ქვეყანა არ არსებობსო წელიწადში 10% 2040 წელს ვიქნებით სოფლიოს ყველაზე შეძლებულ 20 ქვეყანას შორის წელიწადში 7% 2040 წელს ვიქნებით განვითარებული ქვეყნების ბოლოში წელიწადში 4% 2040 წელს ვიქნებით ბანძები წელიწადში 2% 2040 წელს არ ვიქნებით, არაფერი არ ვიქნებით, არაფერი, არაფერი, არაფერი. აი ხა მითხარით -4% რას ნიშნავს? ბატონი კახას სიტყვებით თუ შევაფასებთ, ვიქნებით ძალიან ბანძები. მაგრამ სინამდვილეში ხო არა ეს 4 ამ რიცხვის უკან სინამდვილეში დგას უამრავი ოჯახი, რომელიც დაკარგავს შემოსავალს, ამ რიცხვის უკან დგას უამრავი ადამიანი, რომელიც კიდევ დატოვებს ამ ქვეყანას, ამ რიცხვის უკან დგას ისევ და ისევ სიღარიბე, რომელიც ჩვენი მთავარი პრობლემა იქნება. სხვათა შორის, რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა სტატისტიკის მორიგი ანგარიში, მათ შორის ურბანიზაციასთან დაკავშირებით, რომელმაც ასე ვთქვათ, ყურადღების მიღმა ჩაიარა, იქ კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ თბილისის და ბათუმის გარდა ყველა ქალაქის მოსახლეობა მცირდება საქართველოში. პრაქტიკულად რეგიონებში აქტიობა მთლიანად შეჩერებული არის. მანამდეც არისო განსაკუთრებული წარმატების საგანი, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ ძალიან არასწორად და კონკრეტულად ეკონომიკის მიმართულებით და როდესაც შესაძლებლობებზე ვსაუბრობ, ალბათ პირველ რიგში არნახული შესაძლებლობები დარგების მიხედვით შეიძლება გავუშვათ რეგიონულ ქალაქებს, სადაც შრომის ანაზღაურება, საშუალო შრომის ანაზღაურება ჯერ კიდევ შედარებით დაბალია, სადაც შესაძლებელი არის მოვიწვიოთ ის ათასობით კომპანია, რომელიც ახლა ეძებს ისეთ ქვეყანას, სადაც ის უსაფრთხოდ იგზნობს თავს, როგორც პანდემიისგან თავისუფლად იგზნობს თავს, ასევე მსოფლიო სავაჭრო წესრიგში და ახალ სავაჭრო ომებში. ეკონომიკური უსაფრთხოების კუთხით. კი ბატონო, აი გიორგი, მაყურებელს რომ კარგად ავუხსნათ, რატომ არის ეს პრობლემა შესაძლებლობა? ჩინეთი არის, ასე ვთქვათ, ჰაბი დღეს ბევრი განვითარებული ქვეყნისთვის, წამყვანი ქვეყნებისთვის, წამყვანი ქვეყნების დიდი კომპანიებისთვის. თქვენ ფიქრობთ, როგორც ბევრი ამ მსოფლიოში ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში, რომ და ამის მესიჯები უკვე ცალსახაა მსოფლიო ში რომ ეს ადგილმდებარეობა შეიცვლება. მიწოდების ჯაჭვში ჩინეთი აღარ იქნება მთავარი. ამ შემთხვევაში რა შესაძლებლობა ეხსნება აი ამ პატარა ქვეყანას საქართველოს და რამდენად პროაქტიული უნდა ვიყოთ ჩვენ ახლა? ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ აღნიშნოთ რომ სავაჭრო ომები პანდემიამდეც უკვე სავაჭრო ომების ფაზაში ვიყავით შესული და მაყურებელს რომ კარგად ესმოდეს ბოლო 30 წლის განმავლობაში, ბოლო 40 წლის განმავლობაში მსოფლიო ეკონომიკა ხასიათებოდა იმითი რომ მრეწველობა ძირითადად განვითარებული ქვეყნებიდან გადადიოდა სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში და ნებისმიერ სამრეწველო პროდუქტს ჩვენ თუ დავშლით ძალიან მარტივად თუ ვთქვათ ყველაფერს აწერია დამზადებულია ჩინეთში. კი ბატონო. ან დამზადებულია რომელიღაცა სამხრეთ აზიურ ქვეყანაში. სავაჭრო ომებში ჩვენ მანამდე შევდიოდით, უბრალოდ პანდემიამ კიდევ ერთხელ დღის წესრიგში დააყენა საკითხი, უკვე როგორც სასურსათო უსაფრთხოების კუთხით, ასევე სამრეწველო უსაფრთხოების კუთხით, რომ ეს კონცენტრაცია მსოფლიოს იმ ნაწილში არის სახიფათო და საჭიროა დივერსიფიკაცია. სადაი საქართველოს ადგილი აქვს? საქართველო მოიხსენებათ არის ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში ფარგლების წევრი ქვეყანა. საქართველო არის ევროკავშირთან ევროკავშირის მოსაზღვრე ქვეყანა, რომელიც იდეალურად ჩნდება ზუსტად იმ ასე ვთქვათ გეოგრაფიულ არეალში, სადაც შესაძლებელია დივერსიფიკაცია მოხდეს ესეთი მრეწველობები. აქ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რომ ჩვენგან დამოუკიდებლად გეოგრაფიულად მომგებიანი პოზიცია გვაქვს. ჩვენგან დამოუკიდებელი რა არის ამ პროცესში? ჩვენ უბრალოდ უნდა გვესმოდეს რომ
სასაცილოდ არ მინდა რომ ისე ჟღერდეს, თუმცა ჩვენ ჩინეთთან კონკურენციაში უნდა შევიდეთ. აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენი ძალიან მინიმალური წვლილიც კი რომ წამოვიღოთ იმ ათასობით და ათიათასობით კომპანიებიდან, რომლებიც ახლა გააფთრებული ეძებენ, სად შეიძლება იყოს აი ესეთი ვთქვათ 60 ჭყალებში საქმის აკეთებლად, ბიზნესის აკეთებლად, საქართველო ნამდვილად შეიძლება იქ იყოს, ოღონ ამას ჭირდება ზუსტად ის, რომ ეკონომიკური პროფილის მინისტრები, ჩემი აზრით, უნდა დღეს უკვე ესაურებდნენ ამ კომპანიებს, უნდა წერდნენ ანგარიშებს, რომ აი ამ კომპანიებს შევხვდით, ამ კომპანიებს შევხვდით, ამ კომპანიებზეა საუბარი, უნდა დავუკაკუნოთ თითოეულ მათგანს, არავის თავში არ მოუვა საქართველოს როგორც ქვეყანა თავისით, რომ აი ესეთი ლამაზი ქვეყანა არის სამხრეთ კავკასიაში და იქ წავალე ხა და მოდი მოვინახულებ რა ხდება. არა, ესეი არ მოვა, აი ესე არ მოხდება, ჩვენ უნდა მოვხვდეთ სოფლიო პრესის ფურცლებზე, როგორც ქვეყანამ, რომელსაც აქვს სვანე ზონები, რომელმაც დაძლია კრიზისი, რომელმაც აჩვენა ძალიან მაღალი თვითორგანიზების ხარისხი, რომელსაც აქვს ძალიან კონკრეტული და მკაფიო გეგმა, რას აკეთებს, როგორ აკეთებს და რანაირად აკეთებს. და ეს მხოლოდ ჩინურ კომპანიებს არ ეხება, აქ ლაპარაკია უზარმაზარ ევროპულ ამერიკულ კომპანიებზე, რომელიც მანამდე ჩინეთიდან ოპერირებდნენ. რომ არაფერი ვილაპარაკოთ ისეთ კომპანიებზე, რომლებიც დისტანციურად ოპერირებენ და ალბათ თემა. ეს ძალიან საინტერესო თემაა. კი ბატონო გიორგი, თქვენ მიგაჩნიათ, მანამდეც მიგაჩნდათ ინოვაციური იდეებით, გამოირჩეოდით. მაგალითად, მომისმენია თქვენგან, რომ საქართველოს, ასე ვთქვათ, გადარჩენა შეიძლება სულაც არ იყოს სოფლის მეურნეობის სექტორში მხოლოდ. სათხედავთ მომავალს ამ ქვეყნის, რომელ სექტორში უნდა დებდეს ახლა ხელისუფლება ფულს და რატომ თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ვემხრობი რა თქმა უნდა ცნობილ იდეას, რომელსაც ხშირად ვიმეორებ ხოლმე, მაგალითად ტეჩერის ცნობილ სიტყვებს, დღევანდელი ქვეყნის წარმატების საიდუმლო არის მხოლოდ და მხოლოდ განათლებული თავისუფალი ადამიანი. ჩვენ აუცილებლად უნდა მივხვდეთ განათლებას, ამ შემთხვევაში სახელმწიფოზე თუ საუბრობთ, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ უსწრაფესად დაჩქარდეს ინტერნეტიზაციის პროცესი, ყველა სკოლის მოსწავლეს აუცილებლად ჰქონდეს სტომა როგორც ინტერნეტთან, ასევე კომპიუტერთან, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით დღევანდელ სამყაროში და განსაკუთრებით იმ კრიზისის ფონზე, რაც ვითარდება, იმიტომ რომ დაახლოებით ჩემი ვარაუდით 30% ჩვენი მოსწავლეების ცნობა საერთოდ არ აქვს ხარისხიან ინტერნეტთან და კომპიუტერთან, რაც იმას ნიშნავს, რომ უთანასწორობა განათლებაზე კიდევ უფრო გაიზრდება და ეხლა როცა ჩვენ საუბრობთ, ფაქტობრივად გამოდის, რომ შეძლებული, მეტნაკლებად შეძლებული ოჯახები, ჩვენი საზოგადოების და მათი შვილები და სკოლის მოსწავლეები აკომპენსირებენ ამ ჩავარდნას ინტერნეტის მეშვეობით და დისტანციური სწავლების მეშვეობით, ხოლო შედარებით ღარიბი, შედარებით სოციალურად დაუცველი ადამიანები და განსაკუთრებით რეგიონებში, განსაკუთრებით რეგიონულ ქალაქებში ამას ვერ აკეთებენ. ეს აუცილებლად აღმოსავლელია და თუ ჩვენ საუბრობთ დახმარება სად უნდა წავიდეს, ჩემი აზრით, ჩემი პირადი აზრი არის, რომ დახმარება პირველ რიგში უნდა წავიდეს იმ ოჯახებში, სადაც არიან სკოლის მოსწავლეები და ეს დახმარება პირველ რიგში უნდა წავიდეს. რამდენ წელიწადში და რა შედეგს იძლევა ეს, გიორგი? მე ვფიქრობ, რომ შედეგი, ანუ ეს არის მხოლოდ ერთი მიმართულება, ერთ-ერთი მიმართულება არის ხადია განათლება. განათლებაში ფულის ჩადება, კი ბატონო, მეორე? რა თქმა უნდა, აუცილებელი არის, რომ ჩვენ ქვეყანა დაპოზიციონირდეს როგორც ადგილი, საიდანაც მთლიანად რეგიონზე შესაძლებელია, ანუ რეგიონში ბიზნესის აკეთებლად საქართველო არის საუკეთესო ადგილი. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სასამართლო რეფორმა, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტები და იგივე ეს დღის წესი, რომელიც მანამდე იყო, იგივე მაგალითად სასამართლოზე როცა ვსაუბრობთ, ალბათ იდეალური მომენტი არის, როდესაც შესაძლებელია სასამართლო ასევე გადავიდეს ონლაინ რეჟიმზე. ბევრ ქვეყანაში ამას აკეთებს უკვე სასამართლო, მათ შორის ამერიკის რამდენიმე ოლქში ძალიან საინტერესო ექსპერიმენტები კეთდება. აი ესე უნდა მოხდეთ ჩვენ საერთაშორისო პრესის ფურცლებზე, რომ არსებობს ესეთი ქვეყანა კავკასიაში, სადაც მაგალითად ადმინისტრაციული და სამოქალაქო დავები გადავიდა სასამართლო რეჟიმს, გადავიდა ელექტრონულ რეჟიმზე. იდეალური მომენტია იმისთვის, რომ ყველა სახელმწიფო სერვისი გადავიდეს ელექტრონულ რეჟიმზე. იდეალური მომენტია იმისთვის, რომ არსებობს შესაბამისი სააგენტო, სახელი არ მახსოვს სამწუხაროდ ზუსტად, რომლის ფუნქცია არის
ელექტრონული მთავრობის პრინციპების დანერგვა, სადაც ყველა სერვისი შესაძლებელია მიეწოდოს ონლაინ. იგივე მაგალითად ნოტარიატი, გარიგებები, საბანკო სერვისები. ჩვენ საქართველოს მომავალს უფრო ესტონურ მოდელში ხედავთ, მოკლედ, ვიდრე სოფლის მეურნეობის ტრადიციული ქვეყანა, რომელიც ფულს ხარჯავს იმაში, რაც რეალურად ეკონომიკურ ზრდას ვერ მოიტანს. სოფლის მეურნეობაზე, როცა ვსაუბრობ, სოფლის მეურნეობაზე, ჩვენ როგორც დარგზე, დოლათის შექმნელ დარგზე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პერსპექტივაა, მაგრამ თუ ჩვენ ვსაუბრობ სოფლის მეურნეობაზე, როგორც მთავარ დამსაქმებელზე, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობა მთავარი დამსაქმებელი ვეღარ იქნება. სოფლიო ტენდენციაა ესეთი და სამწუხაროდ საქართველოში ვინაიდან სოფლა ცხოვრობს მოსახლეობის ნახევარი და ეს პოლიტიკურად ძალიან მონგებიანი თემა არის, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირიდან დაწყებული თუ გავიხსენებთ იგივე აკაკი ბაქრაძის წერილობის მოთვინიერება ძალიან კარგად აქვს ახსნილი ჩაიადები, სიმინდიადები, მანდარინიადები და ასე შემდეგ, რომელიც სინამდვილეში არის სოციალური პროექტი და არა ბიზნეს პროექტი. ჩვენ როგორც სოფლის მეურნეობას, ასევე განათლებას, სანამ არ შევხედავთ როგორც ინვესტიციას, არა როგორც დახმარება სოციალურ პაკეტს, რომელსაც თავაზობთ გაჭირებულ ადამიანებს, არამედ როგორც ინვესტიციას განხორციელებულ დარგებში, სადაც ყველაზე მეტი არის ამონაგები გზელვადაში, იქამდე რა თქმა უნდა ჩვენ რაღაც განსაკუთრებულ მიღწევას ვერ გავაკეთებთ. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად დღეს არის ის დრო, როდესაც კაფეო ძალიან კონკრეტული ქმედების და ხედვის არსებობის პირობებში ჩვენ შეგვიძლია არამარტო ძალიან სწრაფად დაუძლიოთ ეს კრიზისი, არამედ გამოვიდეთ გამარჯვებული ამ ყველაფრიდან და ამის დასტურად იგივე 2006 წლის რიცხვები შემიძლია მოვიყვანო, როდესაც გვახსოვს ყველას რუსეთი მაშინ იყო ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი და ეს დღეში გამოგვიცხადეს ემბარგო, მთლიანად გადაიკეტა ვაჭრობა, შემდგომ ამას ენერგო ემბარგო მოყვა და 2006 წელს მას სავალუტო ფონდი პროგნოზირებდა, რომ საქართველოს ექნებოდა ორნიშნა ვარდნა და ნაცვლად ამისა ჩვენ მივიღოთ 2006 წელს და 2007 წელს ისტორიულად მაღალი ზრდა, რაც კი ოდესმე ჰქონია თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. ამიტომ ვამბობ, რომ რეალურად არის ერთი გზა, როდესაც მთავრობა აიღებს ვალს და არიგებს ამას რაღაცა სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მიხედვით და ყველა პრობლემას დავაბრალებთ პანდემიას და მოუკლავთ პოლიტიკურ პროცესს, ან ვეცდებით, რომ ეს ყველაფერი ვაქციოთ შესაძლებლობად და რა თქმა უნდა უზარმაზარი შრომის და მონდომების შედეგად დავწეროთ საქართველოს ახალი ისტორია, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ და პირველში დარწმუნებულია, რომ შესაძლებელია ზუსტად ეხლა იწერებოდეს ისევე როგორც 90-იანი წლების დასაწყისისას ისარგებლა ბალტიისპირეთმა და დღეს ისინი განვითარებული ევროპის ოჯახის წევრები წევრად გვევლინებიან. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გიორგი ქადაგიძე გვესაუბრებოდა იმაზე, თუ როგორ შეიძლება აქციო გამოწევა რეალურ შესაძლებლობად. მადლობა.